ვაგრძელებთ გადაცემას და ისევ ღამის თემის ირგვლივ ვტრიალებთ. არაერთხელ უკვე გადაცემაში დავაანონსეთ, რომ დღეს ვილაპარაკებთ უძილობაზე და ძილზეც. ორივე ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი უძილობა განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო პერიოდში. პირადად ჩემთვის ძალიან მტკივნეული საკითხი არის, რადგანაც ძალიან დამეჩვია არა ერთი ღამე გავათენე მინდა ვთქვა და დავიწყე თავისთავად ინტერნეტში ვკითხულობდი ლიტერატურას და გირჩევთ არ გააკეთოთ, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრი სისულელე ამოვიკითხე. სხვათა შორის ღამე ტელეფონის შუქი ან ძალიან ხოლმე ხშირად არის რომ არ მეძინება და ვფიქრობ ხოლმე რომ აი ჩავიხედავ და მორჩა მე აღარ დაიცმორჩა ამით თუ კითხულობ უძილობაზე განსაკუთრებით გაგიჭირდება მეძინება ფიქრობ უძილობაზე საერთოდ ცუდი არის და მე გადავწყვეტე რომ იქნება ძალიან კარგი რომ მოვიწვიოთ სპეციალისტი და მას დავეკითხოთ თუ როგორ უნდა მოვაგვაროთ უძილობის პრობლემა რომელიც ესე აქტუალურად დგას ჩვენთან და დღეს არის ჩვენთან არაჩვეულებრივი სპეციალისტი პროფესორი ნათია ოკუჯავა ნერვოლოგი, რომელიც სხვათა შორის ძალიან კარგად ლაპარაკობს ამ თემაზე. ბოლო 2-3 დღეა თქვენს ინტერვიუებს ვუსმენ და ეს იმდენი რაღაცა ვისწავლე თქვენგან ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენი სტუმარიო ბრძანდებით. დიდი მადლობა. არ მიყვარს ახლა მაყურებლის დათრგუნვა და ლაპარაკი რა, აი ისეთი ვითარება ჩვენს ამ 2020 წელს ესე რა თქვა სუბუქად აღარ მინდა დასახელება იმ გამოწვევების რომელიც წინაშეც ვდგავართ ჩვენ კოვიდის გამო მეც და ჩემს ირგვლივ ყველას გვაქვს ეს პრობლემა. რა თქმა უნდა სტრესი არის ერთ-ერთი პირველი რომელიც იწვევს უძილობას. კი ეს ჩვენ ესე ვიცით თქვენი აზრი გვაინტერესებს რა არის მთავარი განმაპირობებელი მიზეზები უძილობის და როგორ შეიძლება სახლის პირობებში ისე რომ არ მივმართოთ მაგალითად ექიმს ვებრძოლოთ ამ უძილობას პირველ რიგში გამარჯობა და დიდი მადლობა რომ დამიძახეთ. რა შეეხება უძილობას და აი თქვენ კოვიდიც ახსენეთ, აი ესე შემოვლით. ცხადია, აი ამ პერიოდში უძილობამ და ძილის დარღვევებმა ძალიან იმატა და პირველივე თვეებში და კვირეებში უკვე აი ძილის საერთაშორისო ფედერაციებმა, ეს იქნება ევროპული თუ მსოფლიოს ძილის ორგანიზაცია დადეს აი რეკომენდაციები მასთან დაკავშირებით როგორ უნდა მოვიქცეთ აი ამ ლოკდაუნის პირობებში, კარანტინის პირობებში, სტრესის პირობებში. რომ არ იყოს ბოლო 7-8 თვე იმდენად სტრესული თუ სამსახურის თვალსაზრისით ბავშვების სკოლაში ხან დადიან, ხან არ დადიან, ზოგადად სტრესის ფაქტორი ძალიან გაიზარდა და არანორმირებული განრიგი გვაქვს დღეს. აი თქვენ ახსენეთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ხელს უწყობს აი ამ პრობლემების გამწვავებას დღევანდელ სიტუაციაში ეს არანორმირებული განრიგი, მუდმივად სახლში ყოფნა, ის რომ რეალურად იცით რა ჩვენ აგვერია ჩვენი სამსახური, ოფისი, საძინებელი, სკოლა, ბავშვები პიჯამით ერთვებიან, ღამის დასაცმით ერთვებიან სკოლაში და აქვთ რა თქმა უნდა, ასეთ ფიზიკურადაც ნაკლებად აქტიურობენ და აი ამ ქცევითმა აღრევამ ალბათ გამოიწვია დიდწილად სტრესთან ერთად ძილის დარღვევის რაოდენობის მატება და ზოგადად არ ხარჯობთ საკმარის ენერგიას, ხო, ესეც ერთ-ერთი მიზეზია. ერთ-ერთი მიზეზია, იმიტომ რომ აუცილებელია ფიზიკური ენერგიის დახარჯვა. ახლა რეალურად ახლა უძილობა ისედაც სადღაც მოსახლეობის დაახლოებით 10%-ს აქვს ისეთი უძილობა იმ ხარისხის, რის გამოც მათ უნდა მიმართონ ექიმს და ზოგადად ჩვენ საუბრობთ ქრონიკულ უძილობაზე, არა თორემ 1-2 უძილო ღამე ახლა ყველას ქონია. ეს ძალიან რთული არის იდეაში, როდესაც მაგალითად რამდენჯერ ყოფილა რომ დაგათენდება ხვალ მუშაობ იცი და იდილის 5 საათია და ვერ იცინებ. და წარმოიდგინეთ, როცა ეს ადამიანს აქვს მუდმივად ან ძალიან ხშირად, იმიტომ რომ აი განსაზღვრება ქრონიკული უძილობის გულისხმობს ჩაძინების ძილის შენარჩუნების ან ძილის რაოდენობის ნაკლებობას ან ჩაძინების ძილის შენარჩუნების გართულებას, რომელიც ხდება კვირაში 2-ჯერ ან 3-ჯერ, მინიმუმ 3 თვის განმავლობაში. ჩვენთვის უძილო ღამე ნიშნავს აბსოლუტურად დაკარგულ მეორე დღეს. იმიტომ რომ არ არის ადამიანი რაც ვარ. აი ნამდვილად ვარ განახევრებული, საერთოდ ენერგია არ მაქვს, არაფრის კეთების თავი არ მაქვს, კონცენტრაცია, ყველაფერი, ნერვული სისტემა. ხო, ეგ არის და მაგრამ ყველას აქვს თავისი რაღაცა საათი.
ცხადია. ყველას აქვს თავისი მე მაგრამ ვიცი რომ რაღაც დროზე რომ გვიან დავიძინო ცუდად ვარ. ვიღაცა შეიძლება ეს დრო უფრო ადრე აქვს. ანუ ბიოლოგიურ საათზე ვლაპარაკობთ, უკვე დავიწყოთ ამ თემაზე ლაპარაკი. ძალიან საინტერესო არის. მაინც მოდი დავასრულოთ, აი თავარი ესე პუნქტებად რო ვთქოთ, თავარი გამოწვევი მიზეზები რა არის სტრესი, არის არანორმირებული განრიგი და მე უკვე ბიოლოგიურ საათზე გადავიდეთ. იცით რა არის? თუ ჩვენ უძილობის ჩამოყალიბებას აქვს ესეთი სამკომპონენტიანი მოდელი. არის გარკვეული მზაობა ფიზიოლოგიური ადამიანისა, ესეთი ძილის მარტივი, აი ფხიზელი ძილი რასაც ქვია. აი ეს ფხიზელი ძილი მართლა არსებობს. ადამიანს ძალიან მარტივად ეღვიძება. დიახ. ეს არის აი ესეთი წინასწარი განწყობა. მეორე ეს არის მაპროვოცირებელი ფაქტორები. აი მაგალითად, მოდით სასიამოვნო ავიღოთ, ჩვილი ბავშვი არა, ქალმა იმშობი არა, პატარა ყავს, ძუძუღზე ყავს და ამიტომ დარღვეული აქვს ძილის რეჟიმი. და მესამე ეს არის ის ფაქტორები, რომელიც ახდენენ შემდეგ აი ამ მწვავე უძილობის გამყარებას და ქრონიკულში გადასვლას. ჩვენ თუ ავიღებთ აი ესეთ ავიღებთ რაღაც იზოხას, არის მზაობა, არის მაპროვოცირებელი ფაქტორები და შუაში არის აი ეს ქცევითი ფაქტორები, რომლებიც უკვე ჩვენ გვირღვევს ძილს. აი მაგალითად, ძუძუთი კვება ბავშვს აღარ ჭირდება, ღამე კარგად ძინავს, მაგრამ ტელეფონში ზოგიერთი ქალი ვეღარ აიწყობს ისევ აი ამ ძილს, ქალი და გოგონა. რატომ? ის ცდილობს რომ უფრო ადრე დაწვეს. ის ცდილობს რომ მაგალითად მართლა Facebook-ი, ტელეფონი, ფილმს უყუროს რომ უფრო ადვილად ჩაეძინოს და აკეთებს ძალიან ბევრ მცდარ რამეს. ეს არის მცდარი საქციელი, მცდარი აზროვნება, მცდარი ემოცია, რომელიც მცდარი საქციელი. აი მცდარი საქციელი არის მაგალითად მე ვერ დავიძინე ღამის 2 საათზე, ღამის 3 საათზე და დავწექი 10 საათზე, 9 საათზე, რომ ეგ ბუკეთ დამეძინოს. ძილის წინ დავლიე ერთი ჭიქა წითელი ღვინო, ეგებ ჩაძინებაში დამეხმაროს. ვუყურებ ფილმს და შემდეგ ამას უკვე მოყვება, იცით, არასწორი და ნეგატიური დამოკიდებულება. საწოლის შიში მაგალითად. მე უკვე საწოლს ვუყურებ როგორც ჩემ მტერს. იმიტომ რომ ვიცი რომ დავწვევი ვიწყებ ტრიალს და ვეღარ დავიძინებ. ეს არის აი ესეთი უკვე შიში თვითონ აი ამ დაძინების პროცესის. ეს არის ის, რომ ჩვენ როცა ვერ გვძინავს, წევართ აი ესე წრიალებთ ერთი გვერდიდან მეორეზე გადავბრუნდებით, შუქს არ ვანთებთ და ვცდილობთ რომ აი რაღაცნაირად აი ეს ძილი შევიბრუნოთ. ხო მართალია. ველოდები, აი ახლა ნამდვილად დამეძინება და 2, ანუ აი ახლა გამორიცხულია 3-ზე ხო დამეძინება და ასე შეიძლება დილის 5 საათამდე მიხვიდე და მე ნუ უკვე მართლა ძალიან გაღიზიანებული ხარ. თქვენ ასევე თქვით თქვენს ინტერვიუში, რომ ჩვენ გვაქვს არასწორი დამოკიდებულება ჩვენს და ურთიერთობა საწოლთან და ხშირად ვიყენებთ საწოლს როგორც სათამაშოს, მივირთმევთ, ვუყურებთ ფილმს, ვკითხულობთ წიგნს, რაც არ უნდა ვაკეთოთ. საწოლი მხოლოდ არის ძილისთვის. აი ამის შესახებ რო ვილაპარაკოთ. აი თქვენ ახლა რეალურად გადახვედით მეორე ნაწილზე, აი როგორ ვუშველოთ ამ ამბავს, იმიტომ რომ იცით დადგენილია რომ უძილობის, კურნალობის თუ მართვის საუკეთესო საშუალება ეგრეთ წოდებული კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპია, არა წამლობით, არამედ გარკვეული ქცევითი აქტივობებით, სწორი და ვარჯიშით, რომ ჩვენ აი მოვიშალოთ აი ეს ჩვენი არასწორი დამოკიდებულება და პირველი ერთ-ერთი არის ძილის ჰიგიენა და ძილის ჰიგიენა იწყება იქიდან რომ ჩვენ უნდა გავყოთ ჩვენი ცხოვრება და ჩვენი საწოლი ოთახი და ჩვენ უნდა ვიცოდოთ რომ ჩვენი საწოლი არის ისე რომ საწოლში კინოს ყურება არაფერი ჯობია და ციგნის წაკითხვა და მუსიკის მოსმენა. აი ერთი რაღაც მინდა აი თქვენ ძალიან კარგი რაღაც ვთქვით, ახლა ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ გააჩნია ადამიანს, იცით, თუ თქვენ ეს ხელს არ გიშლით, თუ თქვენ ეს სიამოვნებას გგვრით, არ არის აუცილებელი, რომ თქვენ ეს აიგრძალოთ. როდესაც ეს იქცევა უკვე ხელის შემშლელ ფაქტორად, როდესაც ამით ადამიანი ებრძვის თავის უძილობას, ეს არ არის სწორი. მე ერთი ზუსტად რაც ვიცი არის რომ ტელეფონი თუ გვიან ავიღე და დავიწყე ტელეფონში რაღაც კითხვა მნიშვნელობა არ აქვს ტელეფონში ვკითხულობ თუ სოციალურ ქსელში ვარ თუ რაღაცა სხვას ვაკანო ეს თვითონ ეკრანი მომენტალურად მაფხიზლებს და მე ვეღარ ვიძინებ ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაც მომენტში როცა ვწვევი გადავდო და უკვე აღარ მოვკიდო ხელი თუ რაღაც ისეთი არ ხდება ესე იგი თქვენ შენიშნეთ აი ეს LED ეკრანის შემაფხიზლებელი ზემოქმედება და ეს უკვე ფიზიოლოგიასთან არის კავშირში იმიტომ რომ გარკვეული ტიპის გამოსხივება
ცნება, რომელიც აი ამ ეკრანს აქვს, აფხიზლებს ჩვენ ტვინს, აქტიურებს იმ სტრუქტურებს, რომელიც აღვიძებს ჩვენს ტვინს და საიდანაც იწყება სამუშაო რეჟიმში გადადის, როდესაც უნდა გადადიოდეს ძილის რეჟიმში და მე ვიცი, რომ ასევე ძილს ძალიან შველის რუტინა. არსებობს ესეთი ძილის რუტინა, რომელიც უნდა შეიმუშავა არა მარტო შენ, არამედ შენ შულსაც, იმისთვის რომ კარგი ძილი ჰქონდეს. თუმცა ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკოთ. თქვენ ჩემთვის ძალიან საინტერესო თემა შეეხეთ ფხიზელ ძილს. მე ვარ იმ კატეგორიის, მე ყველაფერი რო დავიბრალე, სასაცილო არის, მაგრამ ნამდვილად ასეა. ფხიზელი ძილი მაქვს, თითქმის ნებისმიერი ხმაური მაღვიძებს. ერთი სხივიც რომ შემოვიდეს ოთახში, უკვე მღვიძავს და გამორიცხულია ძილის შებრუნება, საერთოდ ჩემს ამოუცნობი ფენომენია. თუ იმკურნება, თუ არის ეს საერთოდ ზოგადად პრობლემა, თუ ნორმალური ამბავია, რომ ესეთი ფხიზელი ძილი გაქვს. ეს არის ნორმალური ამბავი. ეს არის ასე ვთქვათ ვარიაცია, რაღაცა პატარა გადახრა ნორმის ფარგლებში, რაღაცა ესეთი შუა, საშუალო მაჩვენებლიდან, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც პირიქით ძალიან ღრმა ძილი აქვს და რო იტყვიან ზარბაზნით ვერ გააღვიძებ, არა? ამიტომ არიან ასეთები ამ სტუდიაში, მის ყველაზე ცოტა სლაპარაკობს. აი ამ თემაზე, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლებად აწუხებს გულები. აი, ეჭვი შემეპარა რომ არა უშავს არა, მე მგონი კარგა. მე მაგალ რაღაცა დრო არის, როდესაც ძალიან ღრმად მძინავს და უკვე დილისკენ უკვე ფხიზელი ძილი მიხდება. იცით რა, ეს არის ნორმა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე სრულ ციკლს გავდივართ, ძილს თავისი სტადიები აქვს, ხო? ძილის რამდენიმე სრულ ციკლს გავივლით ღამის განმავლობაში და პირველი ეს 2-3 ციკლი არის ყველაზე თავდება ხოლმე ყველაზე უფრო ღრმა ძილი და ყველაზე უფრო სწრაფად დგება ეს ღრმა ძილი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დაღლილი, ჩვენ გვეძინება და შემდეგ უკვე დილისკენ უფრო მეტად აი რო ავიღოთ და შევხედოთ აი ამ ჩვენი ძილის სტრუქტურას, დილისკენ უკვე უფრო ჭარბობს შედარებით ზედაპირული სტადიები ძილისა, უფრო იმატებს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უკვე მივდივართ შეფხიზლებისკენ. ნიკოში. კი ბატონო, მე ერთი რამ მაინტერესებს, მე არ მეხება და ამიტომ დაგითმობ. ერთი პატარა კითხვა შემდეგ თქვენ მოგიბრუნდებით აუცილებლად. სიამოვნებით. აი ამბობენ რომ ადრე დაძინება კარგია. მითია თუ რეალობა რომ აი 10-ის შემდეგ ზუსტად ეს ის ფაზა არის, აი 10-ზე თუ დაიძინებ, პირველამდე გექნება ეს ღრმა ძილის ფაზა და მე შეგიძლია სულ ფხიზლად იყოს. ტყვილი თუ იყოს ტყვილი თუ გარკვეულწილად მითია, იმიტომ რომ ნუ არსებობს დაძინების მეტნაკლებად კარგი დრო დაძინებისათვის. რა თქმა უნდა, ეს არ არის 3 საათი, 2 საათი. მაინც ინდივიდუალური. ეს არის მეტნაკლებად ინდივიდუალური და აქაც და 1 და 2 საათიც კი აქეთ-იქეთ ნამდვილად ეს არის ნორმა. იცით რა არის? არსებობს ყველა ადამიანს აქვს ბიოლოგიური საათი. ეს ბიოლოგიური საათი მეტნაკლებად ემთხვევა ცირკადულ რიტმს. ანუ ორგანიზმი აწყობილია იმაზე, რომ დაახლოებით 24 საათის განმავლობაში სრული თანხმედრა არ არის, მაგრამ ღამდება და დავიძინოთ და თენდება და გავიღვიძოთ. ჩვენ სინქრონში ვართ აი ამ სადღეღამისო ციკლთან. მაგრამ აი რომ არის ბუდატოროლა, ნამდვილად არსებობენ ადამიანები, რომლებიც ფიზიოლოგიურად უფრო გვიან იძინებენ და არსებობენ ადამიანები, რომლებიც შედარებით უფრო ადრე იძინებენ. ასევე არსებობენ ეგრეთ წოდებული long sleeper-ები და short sleeper-ები, ანუ ადამიანები, რომლებსაც ჭირდებათ მეტი ძილი, ან ჭირდებათ ნაკლები ძილი. 8 საათს ნაკლები თუ მძინავს, სუდა თუ არა. შეიძლება ადამიანმა გამოიმუშაოს, ვთქვათ, ვისაც უფრო მეტი დრო სჭირდება ძილისთვის, შეიმციროს ის დრო, ისე რომ არ დაიზიანოს აი ეს ძილის ფაზები. იცით, რეალურად ორგანიზმი თვითონ კარნახობთ, რამდენი გჭირდებათ ძილი. თუმცა ასაკთან ერთად ძილის ხანგრძლივობა მაგალითად ყველას ისედაც ახლა ახალშობილ ბავშვს თითქმის 24 საათი ძინავს. ხო, შემდეგ ეს ღვიძილი მატულობს, ღვიძილის პერიოდი, ძილის პერიოდი იკლებს, სხვათა შორის თინეიჯერებს სჭირდებათ, მოზარდებს სჭირდებათ. აი ეს არის ძალიან პრობლემატური ამბავი, ეს არის დადგენილი, რომ მოზარდებს სჭირდებათ 9 საათი ძილი მაინც, მაგრამ ისინი ამას არ აკეთებენ და ამიტომ აი ესეთი კონფლიქტი იქნება მათ ძილის მოთხოვნილებასა და ეს ნერვულ სისტემაზე თავისთავად აისახება ეს პირდაპირ პროპორციულად თუ არა? იცით რა, ძალიან დიდი კვლევებია ჩატარებული აი კოგნიტურ ფუნქციებზე, ანუ გონებრივ
შესაძლებლობა დასწავლის უნარზე და ემოციურ სფეროზეც როგორ მოქმედებს ძილის ნაკლებობა და რეალურად აი ქრონიკული ძილის ნაკლებობა ნამდვილად ახდენს ზეგავლენას დასწავლის უნარზე, სწავლის ეფექტურობაზე და ყურადღების კონცენტრაციაზე. ასევე აი ესეთი ადამიანები, რომელსაც აქვთ ქრონიკული ძილის ნაკლებობა, რა თქმა უნდა, უფრო ემოციურად უფრო ლაბილურები არიან, ადვილად ღიზიანდებიან. ესეც თქვენ მოზარდები ახსენეთ, საინტერესო რა საკზე არის საუბარი? აქ არის საუბარი თინეიჯერებსაც, რომელსაც პრინციპში ყველაზე ნაკლები ძინავთ. აი ამაშია საქმე, აქ არის აი ეს მთავარი კონფლიქტი. იმიტომ რომ ეს სასაკია, როდესაც უკვე მშობელს უჭირს მათი გაკონტროლება. კი, არის რაღაც რეალობა, რასაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. თანაც რა არის, იცით, აი თინეიჯერები აკეთებენ აი ამ დაძინების ცირკადული რითმის ეგრეთ წოდებულ shifting-ს ვეძახით. ჩვენ სპეციალურად გადააქვთ აი ეს დაძინების დრო, იმიტომ რომ ღამით ურთიერთობენ Facebook-ზე, უყურებენ ფილმებს, მეგობრობენ, თამაშობენ. მარტო ამას არ ყვევენ ამ ძილღვიძილის რეჟიმს, არამედ თინეიჯერებს ახლა არ გამიჯარდებთ, მაგრამ ვიყავი მე თინეიჯერი და ვიცი როგორ არასწორად ვიკვებოდი. და ესეც ახასიათებს სხვათა შორის და აი ამ ჭრილში მაინტერესებს, ესეც მოვისმინე ერთ-ერთ თქვენი ინტერვიუში, რომ არასწორი კვების ჩვევები ძალიან ცუდად აისახება მოგვიანებით უკვე ძილზე. როდის უნდა ვიკვებოთ, როგორ უნდა ვიკვებოთ, ისე რომ ძილს ხელი არ შევუშავოთ. იცით, საქმე იმაშია, რომ აი დაძინება და გაღვიძება არ არის მარტო თვალი დავხუჭე და რაღაცა პერიოდი არ მახსოვს, იმიტომ რომ მეძინა. მთელი ორგანიზმი გადაეწყობა ამ დროს და ყველა ორგანოთა სისტემა. ეს იქნება გულსის წარსვა, სასუნთქი, საჭმლის მომნელებელი, ენდოკრინული, აი ეს შიმშილისა და სიმაძღრის ჰორმონები სხვანაირად გამომუშავდება ძილისა და ღვიძლის დროს. რეკომენდაციას, როდესაც უწევენ როგორ უნდა გახდე, პირველად გეუნებიან, გეკითხებიან ჯერ როგორ გძინავს და თუ ცუდად გძინავს, გეუნებიან რომ ძილი მოიწესრიგე იმისთვის რომ ჰორმონები დამშვიდეს სხეულში. იცით რა ხდება, აი 24 საათიანი შიმშილობის უძილობის შემდეგაც კი აი ვალანტიორებს აქვთ ხოლმე უვითარდებათ ინსულინ რეზისტენტობა. და რეალურად აი თქვენ ეს ჰორმონები ახსენეთ, ძღომისა და შიმშილის ჰორმონები და ნივთიერებათა ცვლა. ისე გადაეწყობა, რომ აი ღამის განმავლობაში ყველანი ახლა მეც მორიგეობდი ღამე და განსაკუთრებით გშივდება, როდესაც აი ბოლო ჭამის შემდეგ რამდენი საათი უნდა იყოს გასული, რომ იცით რა, დაძინებამდე 1-2 საათით ადრე ნამდვილად მსუბუქად მშივრება ნამდვილად არ უნდა დავიძინოთ. ოღონდ უნდა ვიფრთხილოთ იმ თვალსაზრისით, რომ მაინდა-მაინც კოფეინის შემცველი არ უნდა იყოს, აი სასმელი, რომელსაც მივიღებთ ჩემზე ძალიან მოქმედებს. არ უნდა ჰქონდეს აი ესეთი შარდმდენი მოქმედება, რომ შემდეგ ამან არ გაგვაღიზოს. არ უნდა იყოს მძიმე ძალიან, რომ შემდეგ მონელება გაგვიჭირდეს ცხიმიანი და აი ესეთი გულძმარვა განვითარდეს, ღამის გულძმარვა თავისთავად აი ესეთი პრობლემაა, რომელიც თქვენ ხوار გაწუხებთ. მე მაქვს კითხვა, რომელიც მიემართება ისწორედ რეჟიმის არევას, ხო? მით უფრო აი ბოლო პერიოდში საუბრის დასაწყისში ვახსენეთ, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელსაც მანამდე მეტნაკლებად მოწესრიგებული ჰქონდა, ან არ ჰქონდა მოწესრიგებული, მაგრამ ამ პრობლემა ახლა იჩინა მათთვის თავი, ხო, უფრო მეტად. საიდან უნდა დავიწყოთ ძილის რეჟიმის მოგვარება? როდესაც ერთი მხრივ ან კარგად გვეძინა და კარანტინმა აგვირია რაღაც, ან არც მანამდე გვეძინა, მაგრამ აი ახლა უფრო მეტად გვაწუხებს ეს პრობლემა. აი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით კოგნიტურ-ბიჰევიორულ თერაპიაზე, იცით, არსებობს კარგად სტრუქტურირებული 6 ან 7 სესიისაგან შემდგარი ესეთი სპეციალური ქცევითი თერაპია, რომელიც გვეხმარება, რომ აი ეს ჩვენი ძილის რუტინა მოვიწესრიგოთ და ასევე ვებრძოლოთ აი იმ ფიქრებს, მოვახერხოთ, რომელიც აი, ასე ვთქვათ, ცუდ ფიქრებს, რუმინაციებს, რომელიც არის ხოლმე ღამე, რომელიც შეგიპყრობს ღამე, მოვახერხოთ მოდუნება და ასე შემდეგ. ერთია რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ თუ ჩვენ ერთ დღეს გადავწყვიტეთ რომ მოვიწესრიგოთ ძილი, ამას ვერ გავაკეთებთ მეორე დღესვე, იმიტომ რომ რეალურად ამას დრო ჭირდება და ამას მუშაობა ჭირდება. ყველაფერი იწყება აი ზუსტად რაც თქვენ რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის ძილის რუტინა და საძინებელი ოთახის მოწესრიგება, ჰიგიენა, ძილის ჰიგიენა. არ შემიძლია არ კითხოთ ღამის კოშმარებზე. შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ ეს არ არის კავშირში, მაგრამ მე რამდენადაც წავიკითხეთ და თქვენ მოგისმინეთ პირდაპირ კავშირშია, რადგანაც თუ ჩვენ ამ რუტინას და ჰიგიენას ძილის არ ვიცავთ, ხშირ შემთხვევებში ეს იწვევს ღამის კოშმარებს, არა მარტო დასრულებში, არამედ ბავშვებშიც. იცით რა, ბავშვებში აი ეს ღამის კოშმარები, სხვანაირად კიდე კონფუზიური გამოღვიძებები ქვია, ამას საკმაოდ ხშირია და ხშირად ოჯახური ხასიათიც აქვს, იცით. ეს დაგროვილი ემოციები არის ხოლმე დღის მანძილზე. იცით რა, აი ამ განწყობას, გარკვეულ პროვოცირებას უკეთებს დღის მანძილზე, რა თქმა უნდა, დაგროვილი ემოციები
ემოციები, დაგროვილი ენერგია. ამიტომ ხშირად აი ზუსტად აი ამ გარდატეხის ასაკის შემდეგ ეს თავისთავად გაივლის და ამიტომ აქ მედიკამენტური მკურნალობის რეკომენდაციას ჩვენ არ ვაძლევთ, თუმცა მშობლები ძალიან შეშფოთებულები არიან ხოლმე თვითონ აი ამით, რომ აი ბავშვი ვერ გამოფხიზლდა, რაღაცის ეშინოდა, უცებ გაეღვიძა. სიზმარი რომელიც ალბათ ყველას გქონია, რომ ცდილობ რომ გაიქცე და ვერ მიდიხარ, თითქოს იხჩობი, მაგრამ და აი ეს არის ბოლო წამები გამალღვიძების, მაგრამ შენთვის ეს რაღაც უსასრულოდ გრძელი და ისეთი დასტრესილი იღვიძებ, განერვიულებული და იმდენ რეალურია ეს ყველაფერი. სინამდვილეში არ არსებობს. არსად, მხოლოდ შენს წარმოსახვაში. ეხლა ძალიან საინტერესო ამბავია და უბრალოდ ახლა სამედიცინო ენაზე რო ვთქვათ, ამ დროს ხდება ის, რომ თქვენ იღვიძებთ ძილის გარკვეულ ძალიან საინტერესო ფაზაში, რომელსაც ქვია რემძილი, თვალის კაკლების სწრაფი მოძრაობის ძილი, როდესაც ჩვენ სიზმარს ხედავთ. ამ დროს ხდება ძალიან საინტერესო რამ. კუნთების ტონუსი ძალიან დაქვეითებულია, ამიტომ ჩვეულებრივ ვერავითარ მოძრაობას ჩვენ ვერ ვასრულებთ და ხდება ესეთი თვალის კაკლების სწრაფი მოძრაობა, თითქოს ადამიანი რაღაცას აყოლებს თვალს და მთელი რიგი პარამეტრები უცბად ისე იცვლება, რომ აი მთელი რიგი ექსპერიმენტებით მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ზუსტად აი სიზმრის ნახვა უმეტესად ხდება ძილის ამ მონაკვეთში და თუ ამ მონაკვეთში ადამიანს გაეღვიძა ხშირად გარკვეული პერიოდი ეს სიზმრის შინაარსი მიხვება. კაბინეტი ისეთ საინტერესო ნოტაზე შევჩერდით, რომ მე მგონი შემდეგ არ ვიცი, აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ადრე თუ გვიან ეს თემა. პირველ რიგში ამ მადლობა უნდა გადაგიხადოთ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ კი უკვე დავემშვიდობოთ ნელ-ნელა ჩვენს მაყურებელს. ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილ დრო ამოიწურა, ძალიან დიდი მადლობა მოგწანებისთვის. აკუჯავა იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მოგწანებისთვის. ვსაუბრობდით ღამეზე, ვსაუბრობდით პირველ ნაწილში ვისაუბრეთ ღამის შოუებზე, რა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც დაიწყო ეგ ამბავი და შემდეგ შორს ღამეში. ხო, როგორ გაგწევდა? ცაში წავედით, მე დავბრუნდით საკუთარ საძღონებაში ჩავით. შემდეგ ჩვენში დავბრუნდით. ჩვენს ნეირონებში ჩავიხედეთ რა ხდება. მე მგონი რაღაც დეტალები გავიგეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ უკეთ გვეძინოს და ამის აღსრულებას ალბათ ესე 5-4 საათში დავიწყებთ, ხო? მანამდე ბევრი საინტერესო რამ გელით საქართველოს პირველ არხზე, მათ შორის რანინა უნდა ვახსენოთ აუცილებლად, დღეს 22 საათზე. დასაკვირველია, პარასკევილი გასდღეა მოკლედ. ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ნახვამდის.